ჰარაკი არსებობს ორი წელია უკვე. ჩვენ თავიდან ვიყავით სხვა სივრცეში, მაუდის ქარხანაში და ბოლო ერთი წელია გადმოვედით უკვე ღვინის ქარხანაში. ამ სივრცეში ფაქტიურად არაფერი არ იყო. ყველაფერი არის ჩვენი ხელით გაკეთებული. ეს 9 კაცი, ვინც ვიყავით, აღვიჭურვეთ სამუშაოდ, ასე ვთქვათ, რაღაც კედლები მოურეცხეთ, იატაკი დავაგეთ და ფაქტიურად ყველაფერი ჩვენი გაკეთებულია რა, ჩვენი ხელით. ჩვენ როგორც ალბათ ყველა სხვა თეატრალური კომპანია, დამოუკიდებელი თეატრები, ვირგებთ სხვადასხვა როლებს სივრცეში. ფაქტიურად ყველაფერი ჩვენ ვართ რა და გვიწევს რომ ყველაფერი ის იქნება განათება, ხმა, სცენის მუშა თუ ნებისმიერ რაღაც ჩვენ თავზე მოვირგოთ და შევისწავლოთ ეს ყველაფერი და საინტერესო იმიტომ რომ შენი ენერგია იდება იმ სივრცეში, რასაც ხარ და რაღაც ხვანაირი სითფო გიჩდება ამ სივრცის მიმართ. გაიხსნა თეატრის აფულში, ორი სხვადასხვა წარმოადგენა ვითამაშე და ორჯერ ძალიან ბევრი მოხალისე მოდიოდა მართლა და ჩვენთან ერთად აკეთებდა რა და ხო რა ვიცი, ეგეც დამნიშნო, ეგ კიდე უფრო ძვირფას ხდის რა, როცა აი შენი ხელით აკეთებ მართლა ყველაფერს. მათი დახმარების გარეშე კიდე უფრო გაიწელებოდა ეს პროცესი რეალურად, ამ თეატრის შენებლობის პროცესი. საბოლოო ჯამში თეატრი მუშაობს ასე, რომ გავიხსნებით დაუშვოთ სპექტაკლისთვის, მე რამდენიმე დავშვოთ, ორი კვირა შეიძლება დავიკეტოთ და ვაგრძელებთ ისევ სარემონტო სამუშაოებს, იმიტომ რომ ჩვენთვის რეალურად მთავარი ამბავი ის არის, რომ ხალხი, აკომოსული ხალხი აშენებს ამ თეატრს. ბილეთებით შემოსულ თანხას გულისხმობ, ხო? რეალურად ესე ვარ, რომ რაღაცა თანხას რომ მოაგროვებთ, მე ისევ რემონტზე გავდივართ ცოტა ხნიანზე. თუმცა, აი სექტემბრის ბოლოს უკვე აქ საფესტივალო სპექტაკლები გამართება. ამ წლის 1 აპრილს შედგა თეატრის ესეთი ოფიციალური გახსნა. პირველი სეზონი რო შევაფასოთ, რა თქმა უნდა ძალიან ამაღელვებელი იყო ეს მთლიანად კოლექტივისთვის, მთლიანად დასისთვის. ძალიან დიდი სიფრთხილით მიუდექით ამ საკითხს, იმიტომ რომ აი ამდენი წლის ნანატრი შეხვედრა ეს მაყურებელთან შედგა როგორც იქნა და ძალიან ბედნიერები ვიყავით, რა თქმა უნდა. ვემზადებით ახლა მეორე სეზონისთვის. თბილისის კამერული თეატრი გახდა ესეთი ნავსაყუდელი ძალიან ბევრი ახალგაზრდა ხელოვანისათვის, თეატრალური უნივერსიტეტის სტუდენტებისათვის, რომლებიც აქ თავის შემოქმედებით ექსპერიმენტებს ატარებენ, გავენ სპექტაკლებს. ძალიან მაბედნიერებს, როცა ხედავ, რომ ხალხს და ახალგაზრდებს თეატრი უნდათ და ჭირდებათ. ღია სივრცე წელს ხსნის თავის მეექვსე სეზონს ამ სივრცეში. მანამდე სხვადასხვა სივრცეში გადავადგილდებოდით ხოლმე და არ ქონდა საკუთარი შენობა. მე მგონი თანდათან უფრო და უფრო მეტი და სხვადასხვანაირი ადამიანი იყრის ამ სივრცის გარშემო თავს და ჩემთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეს რო ვაკვირდები ხოლმე სხვადასხვა ღონისძიებებს, რადგან ესეთი მულტიფუნქციური სივრცეა და სხვადასხვა ტიპის შეხვედრები გვაქვს ხოლმე, მაგალითად შეიძლება კინოჩვენება იყოს, შეიძლება მუსიკალური საღამო იყოს ან სპექტაკლი იყოს, ამ ყველაფერს ყავს სხვადასხვანაირი მაყურებელი და ბოლოს რაღაც ეტაპზე ეს ადამიანები ცვლიან თავის ინტერესებსაც და მოდიან სხვა ისეთ, მაგალითად ვინც სპექტაკლზე დადის, მოდის მე მუსიკალურ ღონისძიებაზე და ეს მრავალფეროვანს ხდის უფრო ჩვენ პუბლიკას. დამოუკიდებელი სივრცეები ძირითადად თავიანთი ენთუზიაზმით არსებობენ, ან კერძო ფონდებიდან მოძიებული და ფინანსებით, ან არ ვიცი, სხვა. ძირითადად რთულია, ძალიან რთულია საქართველოში, რომ დამოუკიდებელი კომპანია იყო. ნებისმიერ თეატრი იქნება ეს თუ ზოგადად სახელოვნებო სივრცე, საკმაოდ რთული წინააღმდეგობების გადალახვა გიწევს, იმიტომ რომ სახელმწიფო პოლიტიკა არ არის თვითონ მიმართული მაქეთ, რომ ხელოვნება იყოს დამოუკიდებელი, ან ზოგადად დამოუკიდებელი პროცესების განვითარება ამ ქვეყნისთვის არ არის პრიორიტეტული. გონია რომ რთული სიტუაცია საქართველოში ეკონომიკურად თუ პოლიტიკურად თუ რა ვიცი, ყველანაირად შემიძლია ვთქვა და
ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არსებობდეს დამოუკიდებელი სივრცეები, სადაც ადამიანებს შეეძლებათ მისვლა, განტვირთვა და ასევე დაფიქრება ძალიან მნიშვნელოვან თემებზე. და მე მგონი თავისი გამოცდილების და რაღაცების გაზიარება და მე მგონი ეგ არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც ეხლა გვჭირდება, რომ რაღაცნაირად ხიდები გავდოთ და ვილაპარაკოთ ყველაფერზე, რაზეც საჭიროა, რომ ვილაპარაკოთ და არ გავჩნდეთ. როგორ გაჩნდა იდეა ზუსტად არ მახსოვს რა, უბრალოდ ყველამ ვიცოდით, რომ ეს აუცილებლად გასაკეთებელი იყო და ეხლა ვთვლი, რომ რაც უფრო მეტი იქნება კულტურული სივრცე, მით უკეთესი ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი ქვეყნის კულტურული განვითარებისთვის, იმიტომ რომ მით უმეტეს დამოუკიდებელი სივრცეები აუცილებელია, რომ ხელოვნება და კულტურა განვითარდეს და რაღაცნაირად თავისთავად იპოვოს აქ რეალურად ბევრიც დატარდება, ხო, აი რაღაცა ისე ლაბორატორიულად, ესე რომ ვთქვათ, ну лаборатория самушао амбави არის, ან ბევრ რაღაცას პოულობ რა, აი ბევრ რაღაცას ეძებ და რეალურად ეგ განვითარებს კულტურას და გონია რომ ჩვენი თეატრიც რაღაცა მაგზით მიდის რა და მართლა ვისურვებდი კიდე ერთხელ გავიმეორებ რომ აი ძალიან ბევრი ესეთი გაიხსნას ქართულ ხალხს, ქართულ მაყურებელს ძალიან უყვარს თეატრი, ძალიან უყვარს თეატრი და არის ზოგადად საქართველოს კულტურული ქვეყანა, უბრალოდ აი ამ კულტურას რაღაცნაირი გაღვიძება ჭირდება და ჩვენი სივრცე მე მგონი აძლევს ამის საშუალებას. თეატრში, როგორც არსაც სხვაგან, ადამიანს შეუძლია განიცადოს აი ეს კათარზისი, იმიტომ რომ ეს ერთადერთი ადგილი არის, ერთადერთი ხელოვნების დარგია, სადაც ცოცხალი მაყურებელი ცოცხალ პერსონაჟს ხვდება. ამაში არის თეატრის სასწაული და რაც უფრო მეტი ადამიანი, რაც უფრო მეტი სასწაულის მომსწრე გახდება, მაგაზე კარგი ნამდვილად არაფერი არ არის. შესაბამისად, რაც უფრო მეტი თეატრი იქნება, რაც უფრო მეტი ადამიანი გაიზიარებს აი ამ ბედნიერებას, რაც უფრო მეტი ადამიანი იქნება თანამონაწილე და მომსწრე აი ამ სასწაულებისა, მხოლოდ სიკეთეს მოუტანს ქვეყანას, სიკეთეს მოუტანს ხალხს, სიკეთეს მოუტანს თაობებს.